მე ვარ გიორგი კაკლოშვილი, ვარ 9 წლის, ვცხოვრობ საქართველოში და უკვე 2 წელია ვარ საქართველოს მოქალაქე. საქართველოს მოქალაქე რომ ვიყავი, დაღადების მოწმობა არ ქონდა. ამიტომ ვერ დავდიოდი სკოლაში. სკოლაში რომ არ დავდიოდი, არ მომწონდა და მე რომ შევედი, ძალიან მომწონდა სკოლაში სიამიტა. ჩემი დაიწყება ხიარულად, კარგად, ნორმალურად. შემდეგ საუზმო ბავშვებთან მივარ და თამაშობ იქ. ვდივარ სახლში და მეცადინეობ. სახლში მარტო როცა ვარ, ხანდახან მეცადინეობ ხოლმე, ხანდახან წიგნს კითხულობ. დედა ჩემი სამსახურში როცა მეტის ხოლმე, თავს დამოუკიდებლად ვგრძნობ, იმიტომ რომ სახლში მარტო ვარ. მე თვითონ როცა დავიწყე ამ ბანის სწავლა და წერა კითხვა, მეკონა რომ სკოლაში მალე უნდა შევიდე და უნდა ვიყო გამოცდილი და ნასწავლი კარგად. ხანდახან დედიკო რო ვერ ასწრებს ხოლმე ალაგებას საწოლის დაკებას, მე ვახვედრებ ხოლმე დალაგებულს, ლოგინსაც ვასწორებ ხოლმე და როცა მოდის სახლში უხარია, როცა დალაგებულს ვახვედრებ. ეს არის ჩემი სკოლა, ბავშვებთან ერთად მიხარია რომ დავდივარ და ვსწავლობ. ადრე გულმოდდებოდა რომ მე დავდიოდი, მაგრამ ახლა დავდივარ და ვსწავლობ. ყველა ბავშვს უნდა მიეცეს საშუალება რომ ისწავლოს და განათლება მიიღოს. ადრე მე ვსწავლობდი, მე გულმოდდებოდა, მაგრამ ახლა ვსწავლობ და ბავშვებთან ერთად დავდივარ სკოლაში. მე რაც სკოლაში დავდივარ, ჩემს ცხოვრებას სულ შეიცვალა და სულ ბავშვებთან ერთად ვერთობოდი და მუზეუმებში დავდიოდი და ბევრი რამ გავიგე, რაც სკოლაში დავიწყე სიარული. სკოლა ძალიან მეხმარება რომ უფრო განათლებული ვიყო. მე რომ გავიზრდები, უნივერსიტეტს დავამთავრებ და შეიძლება ექიმიც გავხდე. თავიდან დაბადების მოწმობა რომ არ მქონდა, გულიწყდებოდა. ახლა სკოლაში რომ შევედი, მართალია ყველაზე მაღალი ვარ კლასში და უფროსი ვარ, მაგრამ ეს ჩემთვის პრობლემა არ არის. მთავარია რომ ვსწავლობ და განათლებას ვიღებ. ბავშვი როცა საბუთი არ მქონდა, ვერ მოკეთებდი, ბევრჯერ მოსულვარ ამ სკოლაში და უკან უარით გამისტუმრეს, რადგან საბუთი არ მქონდა და არ მქონდა საშუალება რომ მიიღოთ ბავშვი. ახლა როცა საბუთი აქვს ბავშვი, მესამე წელია უკვე რაც დადის სკოლაში, მესამე კლასში გადავიდა. სწავლა განათლებას მიიღებს და იმედი მაქვს რომ მომავალი გარანტირებული ექნება. აქამდე როგორ ვიყავით, როგორ წვალობდით, საბუთი არ მქონდა, აი როგორ მოვედით აქამდე არ ვიცი. ძალიან გაჭირებით და ახლა რაც მერე მოფიოს იო მოქალაქეა, მე კიდე შემიძლია შევიტანო რომ მოქალაქეობა მომანიჭო და შემეძლება ამ მამას ქვეყანაში ვიცხოვრო ჩემ შვილთან ერთად ბედნიერად, ვიცი რომ უკეთესი მომავალი გველისი.